Ერთ-ერთი ინციდენტი მის პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ჯგუფის მორიგი შეხვედრა დასრულდა და შეხვედრაზე მთავარი საკითხი უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქეების გათავისუფლება და ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის ფაქტები იყო. წინა შეხვედრიდან დღემდე რუსმა სამხედროებმა უკანონო სამუშაოების აოკუპაციო ხაზთან ქარელისა და გორის მუნიციპალიტეტების სოფლებისა და გრემის ხევთან განახორციელეს. ამ დროისთვის დე-ფაქტო რეჟიმის უკანონო პატიმრობაში საქართველოს 8 მოქალაქე რჩება. ნინო ფისაძე დეტალებით. დიახლოებით 2 საათის წინ დასრულდა ერგნეთში შეხვედრა და ისევე როგორც წინა შეხვედრებიც დღევანდელი შეხვედრაც დაიწყო თამაზ გინტურის მკვლელობის საქმით, თუმცა ოკუპირებული ცხინვალის წარმომადგენლებს ამ უმძიმეს საქმეზე კომენტარი არც დღევანდელ შეხვედრაზე არ გაუკეთებიათ. მთავარი განსახილველი საკითხები იყო ასევე უკანონო ბორდერიზაციის ფაქტები, 8 შემთხვევა იყო დაფიქსირებული ასეთი ქარელისა და გორის მუნიციპალიტეტებში და ასევე დუშეთის მუნიციპალიტეტის გრემის ხევთან და ასევე უკანონო დაკავებები იყო მთავარი განხილვის საკითხი. ამ დროისთვის დე-ფაქტო რეჟიმის უკანონო პატიმრობაში საქართველოს 8 მოქალაქე რჩება. აქედან 3 ელოდება ეგრეთ წოდებული სასამართლოს გადაწყვეტილებას, რაც შეეხება თამაზ ბეღელურს, რომელსაც ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ 8 თვიანი პატიმრობა შეუფარდა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი და როგორც დღევანდელ შეხვედრაზე გაირკვა, ის არის თვალყურეობის ქვეშ ექიმების და იღებს მედიკამენტებს. რაც შეეხება ასევე თავისუფალ გადაადგილებას, რომ ეს საკითხი თითქმის ყველა შეხვედრაზე არის ხოლმე დასმული, თუმცა კონსენსუსი დღესაც ვერ იქნა მიღწეული. ცენტრალური ხელისუფლება კვლავ ითხოვს, რომ ახალგორის მიმართულებით 10 დღიანი ვადა გზის გახსნის იყოს 1 თვემდე გახსნილი. მთავარი აქცენტი გაკეთდა უკანონო პატიმრობაში მყოფი ჩვენი თანამოქალაქეების ბედზე, მეორე და შემდეგ უკვე განხილული იქნა უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის საკითხი და შეხვედრებს შორის პერიოდში დაფიქსირებული ინციდენტები, რომელიც როგორც მოგახსენეთ იყო 8 ინციდენტი. ასევე ვისაუბრეთ თავისუფალი გადაადგილების მნიშვნელობაზე. ამ კონტექსტში ხაზი გაესვა არსებული ეგრეთ წოდებული 11-დღიანი პერიოდის მთელი თვის პერიოდით ჩანაცვლებას და ასევე ეგრეთ წოდებული ნებართვების ნაცვლად თითოეული მსურველისათვის თავისუფლად გადაადგილების შესაძლებლობის მიცემას, რაც არის ადამიანის ფუნდამენტური უფლება. რაც შეეხება ოკუპირებული ცხინვალის წარმომადგენელთა მოთხოვნას, მათი მოთხოვნა არის უცვლელი. ისინი სოფელ ჩორჩანაში ქართული საპოლიციო საგუშაგოს მოხსნას ითხოვენ, რაზეც უცვლელია ცენტრალური ხელისუფლების პასუხი. მომდევნო შეხვედრა უკვე 12 სექტემბერს გაიმართება. ეს ნინო ფისაძე იყო.